ქართული საზოგადოების ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხს წარმოადგენს ოკუპირებული აფხაზეთი და მასთან დაკავშირებული სირთულეები, ანუ დეოკუპაციის საკითხი და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. იქნება ეს აფხაზეთთან მიმართებაში, თუ იქნება ეს ხმელის რეგიონთან მიმართებაში. ყველაზე მთავარი არის ის, რომ აფხაზეთა და ცხინვალის რეგიონების პარალელები, ეს არის ორი ტერიტორია, საქართველოს განუყოფელი ტერიტორია, რომელიც არის ოკუპირებული რუსეთის ფედერაციის მიმართ. ანუ ამ ტერიტორიების სტატუსი დღეისთვის უნდა განისაზღვროს როგორც ოკუპირებული ტერიტორიები და ჩვენ უნდა დაიწყოს ზრუნვა იმ ადამიანებზე, რომლებიც ცხოვრობენ ოკუპირებულ ტერიტორიაზე. ანუ ამ ადამიანების უფლებები და მათი უფლებების დაცვა. იქნებიან ესენი ქართველები, იქნებიან ესენი ოქტოსები, აფხაზები თუ სხვები. ანუ საქართველოს პრიორიტეტი უნდა იყოს ყველა ადამიანის უფლებების დაცვა, მიუხედავად მისი რელიგიური სამსისა, მიუხედავად მისი ეთნიკური წარმომავლობისა. აქედან გამომდინარე, ეს არის ნათელი გზავნილი, თუ საიცოს საქართველოს წავიდეს, ესა დემოკრატიული წინსვლა, ესა საქართველოს ევროატლანტიკური არჩევანის დაცვა. რაც შეეხება მიდგომებს, რომელიც ზოგადად არსებობს ამ ტერიტორიებთან დაკავშირებით, ყველა სამწუხარო არის ის, რომ საერთაშორისო ასპარეზზე დღეისთვის ზოგადად არ წინ წამოწეული ეს საკითხი და დღეს უკვე საერთაშორისო ასპარეზზე აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის ოკუპაცია არის მივიწყებული. აქედან გამომდინარე, ქართულმა საზოგადოებამ, საქართველოს მთავრობამ თუ ასე შემდეგ უნდა წამოწიონ წინ ეს საკითხი, უნდა გააუნო მეტი პარალელები უკრაინის კონფლიქტთან დაკავშირებით და ჩვენ საზოგადოება უფრო აქტიურად უნდა იყოს და აქტიურად ადევნოს თვალყური უკრაინაში მიმდინარე მოვლენებს, იმიტომ რომ უკრაინის კონფლიქტი არის ერთ-ერთი იმ კონფლიქტებისაგან განსხვავებული, რომელიც ზოგადად მსოფლიოში არსებობს იმით, რომ აშკარაა პარალელები უკრაინასა და საქართველოს შორის. ანუ უკრაინაში მიმდინარე მოვლენები, რომელიც დღეისთვის მიმდინარეობს, ეს მოვლენები დატრიალდა საქართველოში 90-იან წლებში. აქედან გამომდინარე, საერთაშორისო თანამეგობრობას კიდევ უფრო კარგად უნდა ვანახოთ, თუ რა არის ამ კონფლიქტის არსი და რომ ერთადერთი მხარე, რომლის გამოც ვერ ხდება კონფლიქტის მოგვარება, ეს არის რუსეთის ფედერაცია. რაც შეეხება ადამიანების უფლებებს, აქ გამოყოფდით გალის მოსახლეობას და გალის მოსახლეობის უფლებების მდგომარეობა, მათ აუგზავნეს საკუთარ ენაზე სწავლის განათლების მიღება, მათ აგზავნეს საკუთარ ენაზე აღმსარებლობის რა უნდა აღსრულება და სხვა რელიგიური რიტუალების ჩატარება, და ეს არის დისკრიმინაციული, ეს არის რასისტული და ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ ამ რასიზმს, ამ დისკრიმინაციას და შესაბამისად ეს უნდა იყოს ერთგვარი გზავნილი ზოგადად სხვა ერებისადმი, რომლებიც კავკასიაში არსებობენ. და ეს არის ის გზანული, რომ საქართველოს სურს მშვიდობიანი განვითარება, საქართველო არის ლიბერალური საზოგადოება და ზოგადად ლიბერალური იდეების გამავრცელებელი ბუმი საყდენი კავკასიაში და შესაბამისად საქართველო უნდა გაუწყვეს მშვიდობიან განვითარებას კავკასიაში. ამისათვის აუცილებელია კიდევ ერთხელ მეორე საერთაშორისო ასპარეზზე ჩვენი პრობლემის წინ წამოწევა, ჩვენი საზოგადოების განსაკუთრებული აქტიურობა, რაც ყველაზე მთავარი არის, და ის, რომ დეოკუპაციის საკითხი კვლავაც იყოს ნომერ პირველი საკითხი ქართულ საზოგადოებაში. დიდ მადლობა.